შეერთებული შტატების 2021 წლის ფედერალური დამტკიცებული ბიუჯეტი ტრამპმაც მოაწერა უკვე ხელი განსაზღვრულია პროცედურა რომლის შემდეგაც საქართველოსთვის 132 მილიონიანი დახმარების მიღება იქნება შესაძლებელი კანონით სახელმწიფო მდივანს მომდევნო 3 თვის განმავლობაში 90 დღის განმავლობაში ავალდებულებს სპეციალური ანგარიშის მომზადებას რომელიც რიგი მიმართულებებით საქართველოში არსებულ ვითარებას უნდა მოიცავდეს მათ შორის და ეს საკითხები საქართველოში კორუფციასთან ბრძოლის მიმდინარეობის შეფასება იქნება ქვეყნის დემოკრატიზაციის პროცესის შეფასება და სასამართლოს დამოუკიდებლობის ასევე შეფასება შეგახსენებთ რომ კანონპროექტის თავდაპირველი ვერსიით განსაზღვრული იყო საკმაოდ სერიოზული რისკი საქართველოსთვის განკუთვნილი დახმარების 15%-ით შეჩერების პუნქტი, როგორც ირკვევა ამ ჩანაწერმა განხილვის პროცესში კორექტირებები განიცადა და ეს დათქმა ამოღებულია, რაც ცალსახად კარგი ამბავია, თუმცა ყურადღება მისაქცევია იმ დათქმებზე, ისეთი დიპლომატიური ტონით, რომ რაც ასახულია დოკუმენტში, როგორც სერიოზული სისტემური და სტრუქტურული მართველობითი ხარვეზები და მიმართებები, რომელიც გადასაწყვეტი იქნება უახლოეს მომავალში. 132 მილიონის დაფინანსება საქართველო მიიღებს შემდეგი მიმართულებების მიხედვით. ეს არის ევროპის და ცენტრალური აზიისთვის გამოსაყოფი დახმარების ბიუჯეტიდან 88 მილიონი აქ მიიმართება. საერთაშორისო ნარკოტიკული კონტროლისთვის 5.700.000, 1.100.000 ანტიტერორისტული პროგრამების მხარდაჭერისთვის, განათლება, სამხედრო განათლება და ტრეინინგები 2.200.000 დოლარი და სამხედრო დაფინანსების პროგრამისთვის 35 მილიონი დოლარი იქნება. ევროკავშირის ასევე ამდენიმე უანგარო მხარდაჭერას თუ არ ჩავთვლით, რომ მილიონობით ევრო არ დაიშურეს, რათა საქართველო უკეთ გაუმკლავდეს პანდემიურ გამოწვევებს, ესეც საჩუქარია, რომელსაც იმედია დავაქვედრებთ, როგორც მოთხოვნილიც არის, უკეთეს დემოკრატიულ სისტემებს და რასთავარია გამართულ სანდო სასამართლო სისტემას, რომელიც ერის და ბერის, მე მგონი, ყველას ნომერ პირველი პრობლემაა ქვეყანაში, თამდევი, ჯანმრთელობის და ეკონომიკურ პრობლემებთან ერთად. და რა ხდება კრიპტო ვალუტების ბაზარზე, რა ხდება და მიფრინავს სრულად ზევი, სადღაც მე მგონი სტრატოსფეროსას გაცდნენ უკვე. სამწლიანი ამოსუნთქვის შემდეგ ბიტკოინმა 28000-იანი ნიშნულიც დალაშქრა და თითქმის 300%-იანი ზრდა დადო წლის დასაწყისიდან. ბიტკოინის კაპიტალიზაცია 9 ტრილიონს უახლოვდება და დღეს დაახლოებით 493 მილიარდ დოლარს შეადგენს. ღირს აღნიშნა, რომ ბიტკოინის ფასი დღეს უკვე აჭარბებს ისეთი კომპანიების კაპიტალიზაციას, როგორიც მაგალითად არის ვიზა. ვიზა დღეს 460 მილიარდად არის შეფასებული, ან სამსუნგი 463 მილიარდიანი კაპიტალიზაციით. აი ეს ბიტკოინი, მაგალითად, რომ იყოს ქვეყანა, ანუ რაღაც თავისი ეკონომიკით, ხო, დღევანდელი მაჩვენებლებით ბიტკოინი თავისი კაპიტალიზაციით იქნებოდა ტოპ 30 ყველაზე მსხვილ ეკონომიკებში მსოფლიოში, სადაც ბელგიას და ნიგერიას შორის. 9 ტრილიონია თორთები ევროპული ბელგია და 453 მილიარდია აფრიკის ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი სახელმწიფო ნიგერიის სახით. ბიტკოინი გვერდზე რო გადავდოთ და დიცურაც, ანუ კრიპტოვალუტების დიცურაც რომ შევხედოთ, ბაზრის კაპიტალიზაციამ ყველა კრიპტოზე 720 მილიარდს გადააჭარბა და კრიპტოვალუტების ბაზარი უკვე გაცილებით დიდია ვიდრე მაგალითად თურქეთის მთლიანი შიდა პროდუქტი, რომელიც 650 მილიარდია, ან საუდის არაბეთისა 700 მილიარდი, მაგრამ 682-ა თუ აღვშთები ახლა. ან შვეიცარია იგივე 708 მილიარდი სავალუტო ფონდის შეფასებით ყოველს, ხო. და ეს საგიჟეთი კრიპტოვალუტებთან დაკავშირებით ეგრევე დაიწყო, როგორც კი კრიპტოებით და ცხადია ყველაზე მეტად ბიტკოინით დაინტერესდნენ პორტფელური და რაც თავარია ინსტიტუციური, ანუ სისტემური ინვესტორები. მათგან ინტერესი და ნდობის გამოხატვა იყო გადამწყვეტი კრიპტოების ზრდაში ამ არსებულ პანდემიურ ვითარებაში და ასე რომ წლის ბოლოსკენ კრიპტო სავალუტო ბაზრის ესეთი არნახული 300%-იანი ზრდა სწორედ აი ამითი აიხსნება. ერთადერთი ვინც მყარად საჯაროდ არ აღიარებს თან კრიპტოებს ლეგენდარული ინვესტორი და Berkshire Hathaway-ის ერთ-ერთი მფლობელი უორენ ბაფეტია ამდენიმე წლის წინ სადილზე ტრეი ლოკერბი მილიარდერ უორენ ბაფეტს შეხვდა და მას შესაძლებლობით ისარგებლა და ბაფეტს რამდენიმე კითხვა დაუსვა ინვესტირების შესახებ. კითხვები წიგნებსაც ეხებოდა, რომელიც ინვესტირების წარმატების განხორციელებას აღწერს და ბაფეტი ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ და საუკეთესო ინვესტორადაც ითვლება, ეს იცით და აღმოჩნდა, რომ
Warren Buffett-ი თავისი მენტორის Benjamin Graham-ის სტრატეგიით ხელმძღვანელობს წლების განმავლობაში, ამიტომაც Buffett-მა ლოკერის ციგნის საკითხო ურჩია და ლოკერის სხვადასხვა ციგნებზე საუბრობს, რომელიც მას საუზმის თუ სადილის დროს Warren Buffett-მა ურჩია. წაეკითხა, ეს არის Benjamin Graham-ის ციგნებიდან უსაფრთხოების ანალიზი და გონიერი ინვესტორი. უსაფრთხოების ანალიზი აღწერს ესეც პროფესორ გრეჰემის დაწერილია ღირებულების ინვესტირებას, აქციების ყიდვას და მათი ხანგრძლივი დროის განმავლობაში მართვას უკავშირდება. აღნიშნულმა წიგნმა უდიდესი გავლენა იქონია Warren Buffett-ზე და ჩემი ფინანსური მდგომარეობა შეცვალაო. გონიერი ინვესტორის შეწყვეტის შეზენის შემდეგ უკვე ასე ვთქვათ, ბენის იდეები, როგორც ბაფეტი ამბობს, ახსნილია ელეგანტური და ძალიან გასაგები ემით. ეს სხვა შორის 2013-ში დაწერა Warren Buffett-მა. ყველა იმ ინვესტიცია შორის, რაც კი მე გამიხორციელებია, ბენის წიგნის ყიდვა საუკეთესო ინვესტიცია იყო, ასე რამის წერს Warren Buffett-ი. სხვა შორის იქვე აღნიშნავს კიდევ სხვა წიგნებსაც, ეს არის Smith Goodman-ის ფულის თამაში და სუპერფული, ასე რომ ეს ოთხი წიგნი შეიძლება გამოვარჩიოთ Warren Buffett-ის საყვარელი ლიტერატურიდან, რაც გამახსენდა ამ ბოლო პერიოდში, თუმცა დარწმუნებული ვარ, განახლებული ექნება ბიბლიოთეკა მსგავსად თავისი მეგობარი ბილ გეიცისა. კარგი. გადავედით სამამულო ამბებზე. დღეს ვალებს გადავხედოთ წლის ბოლოსკენ. ვერც აქ ვართ დიდად კარგად და ჯანზე. ღმერთმა ქნას არ გქონდეს არაფერი გაისა დასამატებელი აურაცხელი ხარჯის ფონზე, რომელსაც გვიქადის 2021 წელი. ვალების მომსახურების გარდა საზრუნი გვექნება აურაცხელი ხარჯიდან გამომდინარე ზეწოლა ლარის კურსზეც და ფასებზე, ანუ ინფლაციაზე. მე არ ვიცი, ირაკლი კოზანაძის სიტყვებს რომ დავესისხო, ალბათ ქირურგივით მოუწევს მოქმედება არსებულ ვითარებაში ეროვნულ ბანკს. ბატონ ირაკლის სიტყვებს დავამატებდი, რომ ფილიგრანული ქირურგიული ჩარევების გარდა საჭირო იქნება ცოტა ჯადოქრობაც, რომ სწორად გავძვრეთ და კარგი დირიჟორიც უნდა. ამბავს, რომელიც მთელ და დიდ სურათს ხედავს, რა და როგორ ხდება ეკონომიკაში, რომ ფინანსური მდგრადობა და ფასები, რაზეც პასუხისგებელი ქვეყანაში ეროვნული ბანკია, სრულად იყოს დაცული, მით უმეტეს რეზერვების მოცულობის ჯეროვანი დონე გაზრდილი ვალების ხარჯზე, რომელსაც არ უჩივით ნამდვილად და ანუ რეზერვებს არ უჩივით სხვა ვალებთან ერთად. და სხვა საშუალებების ამოქმედებაც არის ეროვნული ბანკის და მთავრობის რესურსების, ასე ვთქვათ, რეზერვში. ვერავცდებით ცალსახად არაორდინალურ გადაწყვეტილებებსაც, მათ შორის ბაზრის მეტად ლიბერალიზების კუთხით და მოგვიწევს გარკვეულ შეხედულებების გადახედვა დამდეგ წელს, თუ გსურს. ერთის მხრივ ქონდეს ფინანსური მდგრადობა და მეორის მხრივ ყავდეს ფორმაში გადასახადის გადამხდელები. და ბიზნეს ინდუსტრიები, მე ვერ წარმომიდგენია ვერც ერთი ჩვენი წიახსვლა და ღონისძიებები გასატარებელი, თუ არ დაგვირჩა გადასახადის გადამხდელი და ეკონომიკა და ბიზნესები ფორმაში, რომელთაც ექნებათ რესურსი, არ შეექნებათ შეზღუდული მსყიდველობით უნარიანობის და მოთხოვნის ფონზე ლიკვიდობის პრობლემები და არ დაუდგებათ ვალდებულებების მომსახურების პრობლემები. ბევრი გვექნება ამაზეც საშრომი და ჩვენ გვჭირდება გამართული ბიზნესები პოსტპანდემიურ ვითარებაში, რომლებიც ჯანსაღად და ფორმაში შეხვდებიან ახალ რეალობას, რომელიც იმედია მალე დაგვიდგება კორონავირუსის უკან დახევისთანავე. კარგი, რა თქვით, გადავხედოთ ვალების ამბავს ეროვნული ბანკის ინფორმაციით 2020 წლის 30 სექტემბრის მდგომარეობით. ამის შემდგომ უკვე კიდევ დაზუსტდება უკლებლივ ყველაფერი. ვალი შეადგენდა 19 მილიარდ 700 მილიონ დოლარს, ეს 65 მილიარდი ლარია, 64 მილიარდ 700 მილიონი, რაც ბოლო 4 კვარტლის მთლიანი შიდა პროდუქტის 20.4%-ია. ეროვნული ბანკის მონაცემებით მესამე კვარტალში საქართველოს მთლიანი საგარეო ვალი გაზრდილია 781.5 მილიონი დოლარით და სახელმწიფო საგარეო ვალმა 8 მილიარდ 900 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც დაახლოებით 30 მილიარდი ლარია და ეს მთლიანი შიდა პროდუქტის 54.6%-ია. სამთავრობო სექტორის ვალი 6 მილიარდ 800 მილიონია, ეროვნული ბანკის ვალდებულებები 458 მილიონამდე, საბანკო სექტორის საგარეო ვალი 4 მილიარდ 400 მილიონი, ეს ლარებში დაახლოებით 15 მილიარდი გახლავთ და წმინდა საგარეო ვალმა საქართველოსი 30 სექტემბრის მდგომარეობით შეადგინა 13 მილიარდ 600 მილიონი, რაც დაახლოებით არის 38 მილიარდ 900 ლარი. ეს
ბოლო 4 კვარტლის მთლიანში და პროდუქტის 71.3%. ეს არის რეალობა, რომელიც ცხადია დაზუსტდება უახლოეს მომავალში. და ჩვენ გვექნება სრული მონაცემები, რომლითაც ამოხსნით ამას ყველაფერს. ამ ფონზე აუდიტი სამსახურის დასკვნას ქვეყნდება 2021 წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით. მე მართლა სრულად მისმის კონტექსტი და მაქვს პრეტენზია, რომ თუ ვინმე ესმის არსებული უმძიმესი გამოწვევების დასაწყისი ეკონომიკაში, მეც ვარ სადღაც მათ რიგებში. აუდიტი სახელმწიფო სამსახურისგან მე მაინც მეტად კრიტიკულ დასკვნას ველოდი იმ ფონზე, რომ მართლაც გადაჭარბებულად მომატებულია ყველა ტიპის პარამეტრის სისკეპი და მხოლოდ მოწოდება, რომ მთავრობამ განაახლოს ვალის მართვის სტრატეგია, არასწორად მიმაჩნია მით უმეტეს სახელმწიფო აუდიტის სამსახურში საკმარისზე მეტი ინტელექტუალური და ადამიანური რესურსია, რომ გაცვლილებით ასე ვთქვათ, კეთრი და კონკრეტულები იყვნენ შეფასებებში, ვიდრე თუნდაც პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტი. ამ ვითარებას ჭირდება არა დაპირისპირება, არამედ რამდენიმე და ყველაზე განსხვავებული მოსაზრებების ჭიდილი, რომ შედარებით უკეთეს გადაწყვეტილებები ყველა მერთად ვიპოვოთ და სრულიად უპრეცედენტო ვითარებაში, რომელიც დაგვიდგება 2021 წელს და ამის განჭრეტა, რომ პრობლემები ეკონომიკაში გაცილებით მძიმე იქნება, ვიდრე ნებისმიერი პოლიტიკური კრიზისების თანდები გამოწვევებია, შეუძლია ცალსახად მხოლოდ ეკონომისტებს და ამ მიმართულებით მოღვაწე დარგის მკვლევარებს. ეკონომიკა არ იძლევა გარკვეული გამონაკლისების გარდა მყისიერ უარყოფით ან დადებით შედეგებს. პროცესი, რომლის თანდევად აქვს უამრავი, ძალიან ბევრი გამოწვევა ჩვენს მაკროეკონომიკურ სტაბილურობასაც უქმნის საფრთხეს, რისგანაც დაზღვევა COVID ვითარებაში მხოლოდ ფილიგრანული და კოორდინირებული მოქმედებებით შეგვილია და ამ დროს ყველა სტრუქტურა უნდა აკეთებდეს თავის საქმეს და კრიტიკული შეხედულებები ამ დროს არის გადამწყვეტი. გადამწყვეტი, რათა უკეთესი გადაწყვეტილებები მივიღოთ, რაც გაზრდის ჩვენს მთავარსაზომს, ანუ ეფექტურობას და მინიმუმამდე დაიყვანს გარდუვალ ზარალს, რასაც ეკონომიკა ამ წლების განმავლობაში მიიღებს და რომლის დაჯამებაც უკვე პრინციპში ფინანსთა სამინისტრომ დაიწყო და დღეა დასახელებს საკმაოდ მძიმე სტატისტიკას, ციფრებს და რიცხვებს იმ ზარალთან დაკავშირებით, რაც მივიღეთ. აუდიტი სამსახურის დასკვნას რო დაუბრუნდეთ, შეფასებები ჯამში იგივე და დასკვნის სახით ქვეყნის მთავარ ფინანსურ აუდიტორებს მიაჩნიათ, რომ სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტი არის, ციტირებ, ეხლა ციტირებ, სათანადოდ მომზადებული არსებული დაშვებების საფუძველზე და ის შესაძლებელია შეფასდეს საფუძვლიანად და კანონიერად მოქმედი ნორმატიული ბაზის გათვალისწინებით. მე მარტო ერთი კითხვა მაქვს, მეგობრებო, ადმინისტრაციული და სხვა ტიპის ხარჯების გადახედვაც არ შეიძლებოდა არსებულ ბიუჯეტში, უბრალოდ რომ ვიცოდე. მე არ გულისხმობ ხელფასებს, რომელთა გადახედვა წარმოდგენილი პროექტით არ იძლევა არანაირ ეფექტს განსაკუთრებულ ხარჯების შემცირების კუთხით და მეტიც არ მიუყვები და არ დავსდევ საჯარო სამსახურში ყოფი პროფესიონალების ხელფასებს. აქაც ღირსეული ანაზღაურება უნდა იყოს ცალსახად, მაგრამ ამ დასკვნაში და სხვა დასკვნებში ცალსახად მინდოდა მენახა, რომ შესაძლებელი იყო მრავალი ფონდის და ხარჯის თუ ადმინისტრაციული ხარჯის თუ სხვა შესაძლებლობების გაუქმება, რომელზეც აუცილებლად ახალი სეზონიდან ვისაუბრებთ, თან დეტალურად ვისაუბრებთ, რაც 2021 წლის ბიუჯეტში არის გაწერილი კიდე ხარჯად იმ ფონზე, რომ ბიზნესი და მთლიანად კერძო სექტორი უამრავს იკლებს 2020 წელს და არანაკლებ შეზღუდული იქნება ფონდების და რესურსების ათვისებაში 2021-ში. ამას არც მთავრობა აკეთებს და ხარჯების გადახედვისკენ მას არც სავალუტო ფონდი მოუწოდებს, არც მთავარი აუდიტორი და დიდი ალბათობით პარლამენტმაც ესე რაღაცა ფორსირებულად მოუწია არსებული სახარჯო სტრუქტურით ამ ბიუჯეტის დამტკიცება. მოკლედ ყველაფერს გადავივლით უკვე ამ ყველაფრიდან გამომდინარე დეტალურად იმ პროექტებსაც 2021 წლიდან ჭირდი იქა ხინი აქა. რაც შეეხება გიორგი გახარიას გუშინდელ ბრიფინგს, კიდევ უფრო ამ ბრიფინგის კიდევ უფრო მოკლე ბრიფს, ის რაც მნიშვნელოვანია გადასახადის გადამხდელისთვის, პრემიერ-მინისტრის გზავნილები მოკლედ და კონკრეტულად არის შემდეგი: სამი წლის განმავლობაში უცვლელი ტარიფები გაიზრდება წყალზეც და ელექტროენერგიაზეც, შეიძლება ბევრი დავა მიზეზებზეო, მაგრამ 2021 წელს ამ ზრდას არც ბიზნესი იგრძნობს დიდად და არც მოხმარებლებიო. საქართველოს ბიუჯეტი, ანუ საქართველოს ეკონომიკა და გადასახადის გადამხდელები გადაიხდიან ამ თანხებსო, ნაწილობრივ დაასუბსიდირებს ზღვრები დახმარებებზე ელექტროენერგიის 300 კილოვატ საათზე მოხმარებისა
ეხება და ასევე ჩასახედია ეს გარკვეული დეტალები, რომელიც BMG-ზე შეგიძლიათ ნახოთ და გუშინ მთელი დღის განმავლობაში, მე მგონი, ყველა ტელეკომპანია და განსაკუთრებით ტევე პირველი აღწერდა სუბსიდირების და გაზდილი ტარიფების დეტალებს. Ну, აქვე გეტყვით, რომ თავრობა ზეიმედება, რომ არ გაიზრდება ბუნებრივ აირზეც საფასური კომერციული სექტორისთვის, ეს 2021 წელს და დანარჩენი მე ვნახოთო. Ну, აქ რჩება გამოწვევად ის, რომ ეს ყველაფერი მაინც გარდაულად აისახება ფასებზე და ეს შეიძლება დააწვეს ლარის კურს. Თავრობამ ვიცი ეს ყველაფერი და ყველაფერს გავაკეთებ, რომ ამ გავაწვევებსაც გავუძლოთო. Სრული ჩაკეტვა არ იქნებაო, გიორგი გახარია, ანუ როგორც დღეს ისე გადაადგილდებით, ასევე შეგეძლებათ გადაადგილდება იანვარში, მაგრამ რაიმე შემსუბუქება ღონისძიებების დაივიწყეთ 1 თებერვლამდეო. უქმე დღეებში ბანკები იმუშავებენ ყოველ დღე, ჩემი ინფორმაციით 5 საათამდე, ეს ჩვენგან ბიზნეს მედიისგან ინფორმაცია, საუბარია იმ მორკვირიან უქმეებზე, რაც მთავრობა იანვრის დასაწყისში გამოაცხადა. Კიდევ რა, COVID კლინიკებში მომუშავე მედპერსონალი ნოემბერში და დეკემბერში მიიღებენ 50%-იან დანამატს, ალალი იყოს და არავინ და ვინც დააგაყვედრებთ, აქეთკენ გამოუშვით, გამოქანებით, როგორც ზოგჯერ თბილისის მერი იტყოდა. მისი კოლეგა ფინანსთა მინისტრის ვანო მაჭავარიანის განცხადებით, წლის ბოლოსკენ თუ დავაჯამებთ, გამოდის, რომ პანდემიისას საქართველოს ეკონომიკა კარგავს დაახლოებით 1 მილიარდი დოლარს, ანუ 3 მილიარდ ლარს საგადასახადო შემოსავლების სახით. ხოლო მინდა წარმოიდგინოთ, რას ნიშნავს ეს მცირე ეკონომიკის შიდა და გარემო პოლიტიკური ფაქტორების გათვალისწინებით ჩვენი ტიპის ქვეყნისთვის მინუს 3 მილიარდი მარტო მიუღებელი საგადასახადო შემოსავალი. არ სჭირდება ამ თემას არც ნაცობა და არც კოცობა, სჭირდება არითმეტიკის ცოდნა და უნარები, სწორად მართო მოლოდინები და გამოწვევები. ჯობია გავაგრძელოთ, თორე გადავალმე ისე ვატყობ პოეზიაზე. რეალობა კი არის შემდეგი, რომ გარდა იმისა, რომ ტრაფარეტულად საკმაოდ მძიმე წელი გველის და იმედია ჯანმრთელობის პრობლემები მაინც მოგვარებული იქნება და ვაქცინაცია გაანეიტრალებს ვირუსისგან მომდინარე სიკვდილიანობას, პრობლემები ეკონომიკაში სხვაგვარად გამოიყურება და ტარიფები გადალაგებულია ზუსტად ისე, როგორც ვისაუბრეთ. 2021 წლის 1 იანვრიდან საქართველოს კერძო ბიზნესისთვის და ყველა არასაყოფაცხოვრებო აბონენტისთვის ელექტროენერგიის ტარიფი მკვეთრად გაიზრდება და შემეკის მიერ დღეს მიღებული დადგენილების თანახმად სხვადასხვა კატეგორიის ძაბვის ელექტროენერგიის ტარიფი 1 კილოვატზე საშუალოდ 72%-ით იზრდება და ამასთან შემეკის გადაწყვეტილებით ფასების მატება უფრო მკვეთრი ენერგოპრო ჯორჯიას ქსელში იქნება ვიდრე თელასის გამანაწილებელ ქსელში. ხო, ну да, როგორც გითხარით, პრემიერ-მინისტრის გიორგი გახარიას განცხადებით, თავრობა იმ კომერციულ აბონენტებს, რომლებიც საკვების წარმოების სფეროში საქმიანობენ, ტარიფს 50%-ით იმ 50%-ით დაუსუბსიდირებს. ამ ყველაფრის რეზუმირება არის შემდეგი, რომ თავრობა მხოლოდ 2021 წელს გადასახადის გადამხდელთა, ანუ თქვენი თანხებით და ბიზნეს კომპანიების თანხებით, ასევე ცხადია მოზიდული თანხებით, რომელიც ყველაფერი აისახება საქართველოს სახელმწიფო ვალში, მოხდება იმ ყველაფრის დასუბსიდირება 2021 წლის განმავლობაში და დანარჩენს უკვე როგორ და რას გააკეთებენ შემდგომ წლებში იქნება გასარკვევი. Ну, აქ ყველაფერს ზემოდან როგორც გითხარით, ყველაზე მეტად ემატება ინფლაციური რისკები, რომ ეს ყველაფერი და ფასების სტაბილურობა შაგრენის ტყავებით არ შემოგვადგენს. ამ პროლოგის ბოლოს, ვიდრე ესტაფეტას ანა გადაიბარებს, ცოტა შევამსუბუქებ თემატიკას, მაინც საშობაო ონლაინ ვაჭრობაზე ვისაუბროთ. მით უმეტეს მარიამ ადამიანის სიუჟეტი მზადდება და თან პრემიერ-მინისტრმაც ბრძანა, რომ ონლაინ ვაჭრობა საქართველოში საკმაოდ მძიმე და მე ვიტყოდიო სრულიად სავალალო მდგომარეობაშია, როცა სხვა კონტინენტიდან პროდუქციის გამოწერა და ვაჭრობა გაცილებით დროში ოპერატიულად მოდის დანიშნულების ადგილას, ვიდრე საქართველოში ერთი ქუჩიდან მეორეზე გამოწერილი პროდუქცია. ფაქტია, პანდემიური თარებაში ბიზნესის ბევრმა ნაწილმა ვერ მოასწრო ვერც გადაწყობა და რაც თავარია, ვერც მენტალური გადაწყობა მოახერხეს, როცა 21 საუკუნის ბიზნესში უმთავრესი მაინც მომხმარებლის ლოიალობა არის და მათთვის მაქსიმალურად კარგი და მისაღები პირობები შექმნა. მოდი ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტი. მას
მასტერკარდის შეფასებით მსოფლიოში წინასაწყისასწავლო ონლაინ ყიდვა გაყიდვის მაჩვენებლები მკვეთრად არის მომატებული, ანუ პანდემიის დროს სახლში დარჩენილი ადამიანები საჩუქრებს ახლობლებისთვის, მეგობრებისთვის და ოჯახის წევრებისთვის ინტერნეტის მეშვეობით ყიდულობენ. ასე რომ 1 ნოემბრიდან 24 დეკემბრის ჩათვლით ზრდამ 47.2% შეადგინა წინაწლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით, ხოლო დახარჯული თახის უდიდესი ნაწილი სახლის დეკორაციებზე, ავეჯზე და ტექნიკაზე მოდის. Თუმცა ზრდა მხოლოდ სადღესასწაულო სამზადის არ უკავშირდება, რადგან მსოფლიოში ონლაინ ვაჭრობის წილი მთლიან გაყიდვებში მნიშვნელოვნად გაიზარდა COVID-19-ის პერიოდში. ინფექციასთან საბრძოლველად ყველაზე ქმედი თიარაღი, რაც კაცობრიობას ამ მომენტისთვის გააჩნია, არის სოციალური დისტანცირება. სწორედ ამიტომ მომხმარებლები თავს არიდებენ სუპერმარკეტებში სიარულს და მიმართავენ ონლაინ მაღაზიებს. მოთხოვნა განსაკუთრებით გაიზარდა სურსათსა და ყოველდღიურ საყოფაცხოვრებო ნივთებზეც. ონლაინ ვაჭრობაზე ზრდა ფიქსირდება სამხრეთ ევროპის ქვეყნებში, სადაც ელექტრონული კომერციის წილი საგრძნობლად დაბალი იყო ამ დრომდე, სხვა განვითარებულ ქვეყნებთან შედარებით. Карантинის გამოცხადებამდე იტალიასა და ესპანეთში სწრაფი მოხმარების საგნებისა და სურსათის გაყიდვები 82% და 28% გაიზარდა, როდესაც ჯამური სექტორის ზრდა მხოლოდ 11% და 7% შეადგინა. გაერთიანებულ სამეფოში, სადაც ელექტრონულ კომერციაზე მოთხოვნა ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ფიქსირდებოდა ევროპაში, პანდემიის დროს გაზრდილმა დატვირთვამ პრობლემები შეუქმნა ონლაინ გაყიდვის არხებს და ონლაინ შოკოთის განთავსებაზე სამკვირიანი რიგები წარმოიშვა. მოთხოვნის არანორმალური ზრდა ყველაზე მეტად თვალსაჩინო იყო ონლაინ სუპერ მარკეტ ოკადოში, რომელსაც მოუწია ვებგვერდის დროებით გათიშვა. ახალი მოხმარებლის რეგისტრაციის შეწყვეტა და ელექტრონული რიგის სისტემის დანერგვა, ასევე თითქმის გაორმაგდა საშუალო შეკვეთის ღირებულებაც. გარდა ამისა, ჩინეთი არის ყველაზე კარგი მაგალითი იმისა, თუ რა შედეგი შეიძლება ჰქონდეს ასეთი ტიპის კრიზის ელექტრონული კომერციის სამომავლო განვითარებაზე. ჩინეთში ამ მიმართულების წილმა მთლიან ვაჭრობაში 36% შეადგინა, რითაც ის მოწინავეა სხვა ქვეყნებს შორის. დარგის ექსპერტების აზრით კი მოთხოვნის ზრდა კრიზისის გადავლის შემდგომაც შენარჩუნდება, რადგან ამ კრიზისის გამო მომხმარებლების ქცევის ცვლილება არის უკვე მოსალოდნელი. პანდემიური და გამოწვევებით სავსე წელი მიიწურა, მეტუბრივად ვაჯამებ მოვლენებს, რომლებმაც დაგომახსოვრა ერთი წლის განმავლობაში თავი. თუმცა ახლა მოდით ნახოთ, როგორ შეხვდა მსოფლიო 25 დეკემბერ შოპას. ფოტოგრაფებმა ყველა ქვეყნიდან აღწერეს ემოციური კადრები, რომლებსაც ერთ კოლაჟად მოუყარეთ თავი და ნახოთ სადღესასწაულო განწყობა და ადამიანების ემოციები სიუჟეტში. ფოტოგრაფებმა მთელი მსოფლიოდან პანდემიური შოპის ამსახველი ფოტოკოლაჟები გამოაქვეყნეს და ასახეს ის მომენტები, რომლებიც ურთულესი წლის დასასრულს ყველაზე ემოციური კადრებია. ანუ იმ დროს, როდესაც სამყაროს ერთი ნაწილი დღესასწაულებზე პატივს მიაგებს კორონავირუსით გარდაცვლილ ახლობლებს, მეორე ნაწილი ჯერ კიდევ იზოლაციას ინარჩუნებს და ოჯახის წევრები ან თუნდაც მეგობრები მათ მხოლოდ ფანჯრიდან ულოცავენ შოპას. პარალელურად ჯანდაცვის მუშაკები ისევ განაგრძობენ ფრონტის წინახაზე ბრძოლას ინფექციის წინააღმდეგ და ფოტოები ასახავს ასევე, თუ როგორ ტარდება რელიგიური რიტუალები ნიღბებით დისტანციით. მას ასე მიუყვეთ ახლა ქვეყნებს და ვნახოთ, სად როგორ ხვდებიან შოპის დღესასწაულს მსოფლიოში. აღმოსავლეთ ჯაკარტა, ინდონეზია. ფოტო ასახავს შოპას კორონავირუსით გარდაცვლილი ძმის სასაფლაოზე. ნაირობი, კენია. რელიგიური რიტუალი ეკლესიაში, სახის ნიღბებითა და დისტანციით. ინდოეთი, აჰმედაბადი, საშობაო წირვა ღია ცისქვეშ. ლოს-ანჯელესი, დღესასწაულს ადამიანები COVID კარავში ხვდებიან. ბელგიის ქალაქ არლონში კი საშობაო წირვას ადამიანები ავტომანქანებიდან ესწრებიან. ბევრისთვის COVID-19-ის ვაქცინის დოზის მიღება საშობაო სასწაული იყო. ეს ფოტო კი აღმოსავლეთ ბოსტონშია გადაღებული, სადაც მიდიდა COVID ვაქცინას ანაწილებს პაციენტებზე. ნიანმარი, 2020 წლის 25 დეკემბერი, ჯანდაცვის თანამშრომელი შოპის ღამეს COVID-19-ის ცენტრში ხვდება. მადრიდი, ფოტო ასახავს მინი პერფორმანს მოხუცებულთა თავშესაფარში. ამავე პერიოდში მიუნხენში დღესასწაულებს აივნიდან ეგებებიან იზოლაციაში. მაკნატუნა ნიუ-იორკში პანდემიის ფონზე. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში სანტამ საავადმყოფოებში, უბრალოდ ქუჩებში ბავშვებს ფანჯრიდან მიულოცა ახალი წელი. ბავშვები ესწრებოდნენ კოსტუმირებულ წარმოდგენებს საკუთარი სახლებიდან ან ვირტუალურად. ასევე ონლაინ რეჟიმში გადაინაცვლა საშობაო სუფრა. მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში საზოგადოებისგან სრულად დაცლილია და მაგალითად რომში წმინდა პეტრეს მოედანი, თუ კი ამ დროს გადავსებული იყო ხოლმე ხალხით, ლოკდაუნის შემდეგ ახლა ცარიელია. შანჰაიში კი შობა ახალწელს ცაში გამოსახული ხარით ეგებებიან, რომელიც სიძლიერისა და გამოწვევების დაძლევის სიმბოლოა მთელი სამყაროსთვის. და ბოლოს, საქართველო, კომენდანტის საათი, დაცარიელებული, თუმცა საშობაოდ განათებული ქუჩები.
ყველაფერი ბიზნესზე და ეკონომიკაზე. გამოიწერეთ BMG. Subscribe.